31 ივნისს მთავრობას უკვე მზადექნება გეგმა თუ როგორ უნდა ამოქმედდეს საქართველოს სტრატეგიული დოკუმენტის პუნქტები ოკუპირებულ რეგიონებში. პარლამენტში თემური აკობაშვილის გამოსვლა დასრულდა. რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა კონფლიქტების გადაჭრის მთავრობისეული ხედვა წარმოადგინა. დოკუმენტში ხაზგასმულია, რომ ხელისუფლება სიტუაციის ძალისმიერი გზით მოგვარების საჭიროებას ვერ ხედავს და ამიტომ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში მცხოვრებლებს დიალოგს თავაზობს. არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად მომზადებულ სტრატეგიას დეპუტატებმა რეალისტური უწოდეს. Შენიშნები მხოლოდ რამდენიმე ტერმინს მოჰყვა. Საუბარია სიტყვა ოკუპირებულსა და მაკონტროლებელ რეჟიმზე. Არ არის გამორიცხული, რომ დოკუმენტში დამატება შევიდეს, რომელიც აფხაზეთში არსებულ ეკოლოგიურ საფრთხეებსა და სოჭის ოლიმპიადისთვის მზადება შეეხება. Ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ექვსი თვე ველოდოთ კიდე ამუშავებას. Ის საკითხები, რაშიც ჩვენ წინ წავიწევთ, მანამდე ისინი ამუშავდება თავისთავად და მეტნაკლებად ყველა კითხვაზე პასუხი უკვე იქნება 6 წლის შემდეგ. Რა შეიძლება ურთიერთობების აღდგენას? Რა შეიძლება იყოს ურთიერთობების აღდგენის ეგრეთ წოდებული სტარტი? Სტარტი შეიძლება იყოს ის საკითხები, რომლებშიც ჩვენ გვექნება საერთო ინტერესები. ძალიან მნიშვნელოვანი როლი აკისრია ასევე საერთაშორისო საზოგადოებას და მე იმედი მაქვს, რომ ისინი ძალიან აქტიურ როლს ითამაშებენ იმაში, რომ ყველა ეს პრინციპი, რომლის მიზანია ადამიანებს შორის ურთიერთობის აღდგენა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ფარგლებში, მე იმედი მაქვს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციები ითამაშებენ იმ აქტიურ და მტკიცე პოზიციას. Ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ ეს კონტაქტები აღდგეს და ჩვენ მოვახერხოთ რეინტეგრაცია როგორც ამ ტერიტორიების, ასევე იმ ადამიანების, ვინც ცხოვრობენ ამ ადმინისტრაციული საზღვრის მიღმა ქართულ კონსტიტუციურ სივრცეში.